კიდევ მეცაც გეტყვით, ჩვენ როცა წარმოადგენთ პრიორიტეტული პროექტები რეგიონალური განვითარების სამინისტროში, იქ გამოიყო ფაქტიურად 3 მილიონ 700 000 ლარი პრიორიტეტული პროექტების დასაფინანსებლად. ანუ ის თანხა, რომელიც ჩვენ ბიუჯეტიდან გათვალისწინებული ჰქონდა იმ პროექტებზე, რომლებსაც რეგიონალური განვითარების ხაზით ვაგზავნით, გამოყენებული იქნება კიდევ სხვა პროექტებზე. და ეს ძირითადად ჩვენ გვაქვს სხვა პროექტები დასაფინანსებელი. ეს არის კულარის საკრებულო ფაქტიურად წარმომარაგებას მოწყვეტილი ხ სოფლები კირიხლო, სადაც ხელის ჩერდება. მე როგორც ხვდები უკაცრავად ბატონ თამას, ფიქრობთ რომ მოიცვათ ის სოფლები, სადაც საერთოდ არ არის სასმელი? სადაც არის იქ ალბათ ჯერ იქაც აუცილებლად გაუმჯობესება ჩვენ დაგეგმილი გვაქვს. ახლა გეტყვით კიდევ ამ სოფლის პროექტებში, რომლებიც ჩვენ განვიხილეთ, თვითონ ხალხი ამბობს და მათთვისაა ეს პრიორიტეტული შეკეთება სისტემების, ანუ წყალსადენების, სადაც ძველი ამორტიზირებული მილებია, მათი შეცვლა იგეგმება ნამდვილად. ბატონ თამას, სასმელწყალზე ალბათ ისეთი თემაა, ეგ რომ უფრო მეტი უნდა ვისაუბროთ და არაერთ გადაცემას მივუძღვნით მას. ბოლო შეკითხვა მაინტერესებს თქვენგან. მოვისმინო, ამბობენ რომ შემცირდა წელს გასულ წლებთან შედარებით მარნეულის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი. თქვენ ახსენეთ რამდენიმე პროექტი, რასაც რეგიონალური განვითარების სამინისტრო დააფინანსებს. მთლიანობაში წელს რამდენი მილიონი დახარჯვა იგეგმება მარნეულის მუნიციპალიტეტში და რა თანხაა ეს და მართლა შემცირდა თუ არა ბიუჯეტი? ბიუჯეტი შემცირდა თუ არა? თქვენ 2012 წელს 2012 წელს ჰქონდა დაახლოებით 22 მილიონი, როგორც მე მახსოვს, და წელს გვაქვს მხოლოდ, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის არის ცნობილი, რომ 10 მილიონამდე პლუს ის 2 მილიონი, რაც შარშან და ეს 12 მილიონი, ანუ 10 მილიონი შარშანთან შედარებით შემცირდა. თუმცა მე ვუშვებ როგორც ჟურნალისტი იმასაც, რომ შესაძლოა თქვენ რაღაც პროექტებს ელოდებით სამინისტროდან და ეს თანხები ჯერ ცნობილი არ არის. 3 მილიონი 700 000, რა თქმა უნდა, რეგიონალური განვითარების კუთხით. ანუ ამ 12 მილიონს ემატება? ეს 12 მილიონს დაემატება, რა თქმა უნდა, პლუს კიდევ ამას. Ну, არ შეიძლება ხა ბიუჯეტს მივაკუთოთ, რამე თუ სხვა წლებშიც სოფლის პროექტები დამატებით იყო და ახლაც დამატებით იქნება. 80 სოფლის პროექტი, სოფლის პროექტი 80 სოფელში, ეს დაფინანსდება მთლიანად სოფლის პროექტებიდან. რა ჯერ ასახული არ არის 12 მილიონში? თანხები, 12 მილიონში არ არის, არის დამატებითა ეს პროექტები. კი ბატონო. ადგილობრივი ბიუჯეტით არ კეთდება. ანუ მთლიანად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, დაახლოებით 17-18 მილიონი სამუშაოების ჩატარება. ანუ გამოდის, რომ არ შემცირებულა მარნეულის ბიუჯეტი? შემცირებული, რა თქმა უნდა, ბიუჯეტი ადგილობრივი შემცირებულია, რა თქმა უნდა, მაგრამ იმიტომ რომ რაღაც ცვლილებები მოხდა ტრანსფერებშიც და არა, რა მოხდა იმას ვერ გეტყვით, იმდენად რამდენადაც ბიუჯეტი მიღებულია ჩვენს მოსვლამდე ხელისუფლებაში. ანუ იანვრის თვეში უკვე დამტკიცებული იყო 2013 წლის ბიუჯეტი. ჩვენ მხოლოდ გადანაწილება მოახდინეთ შარშანელი ბიუჯეტიდან ნაშთის. კი ბატონო. ბატონო გიორგი, თქვენთან მაქვს შემდეგი შეკითხვა. ანუ თქვენ ძალიან ცუდი ამას რომ ამბობ ხომ, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა, რომ ერთგვარად წარმოადგენთ საკრებულოში უმრავლესობა სხვა გუნდს, სხვა პარტიის წარმომადგენლები ბრძანდებით, ვიდრე სათავეში, გამგეობის სათავეში მოსული ადამიანები ბრძანდებიან. ანუ ახალი პოლიტიკური რეალობაში ვართ, ერთგვარად დემოკრატისკენ გადადგმული ნაბიჯია, რომ თითქოს ძალთა ბალანსი ხდება. თქვენ როგორც საკრებულო ხა მეტი შესაძლებლობა გაქვთ გააკრიტიკოთ მეთვალყურე, ერთგვარი მეთვალყურის როლი იკისროთ გამგეობის და რა ხდება, როგორ შეაფასებდით თქვენ გამგეობის მუშაობას, ზოგადად მარნეულის თვითმმართველობაში მიმდინარე პროცესებს? მოგესალმებით, მიმოსალმებით სტუდიას, მიმოსალმებით ჩვენს მოსახლეობას და ახსენას. მე ვიტყოდი, რომ საკმაოდ საინტერესო პროცესები მიმდინარეობს პრეზიდენტობით მარნეულში. მიუხედავად იმისა, რომ საკრებულოში უმრავლესობა წარმოდგენილი არის სხვა პარტიის და სხვა გუნდის წარმომადგენლით, მაქსიმალურად ვცდილობ ჩვენ, რომ ვიყოთ კონსტრუქციულები და ვითანამშრომლოთ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან. მე ასე ვიტყოდი, რომ 1 ოქტომბრის შემდეგ ახალი რეალობა დადგა მთლიანად საქართველოში და ასევე მარნეულის მუნიციპალიტეტშიც და დღიდან იმ დღისა, როდესაც ბატ აბრამოვის მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულომ გამოუცხადა ნდობა და მას უფლებას მოსულება მიანიჭა გამგებლის, მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებლის, ჩვენ თავისთავად შევთანხმდით, რომ პოლიტიკური მოსაზრებები გადავდოთ გვერდზე და სრულიად ჩვენი ენერგია, ჩვენი საქმიანობა მიმართოთ მარნეულის და მარნეულელების საკითხებზე, წარმოჩენილ საკითხებზე.
მე მინდა რამდენიმე მოკლე ბატონ თამაზის ციტატთან დაკავშირებით პატარა კომენტარი გავაკეთო. პირველ რიგში მინდა შევეხო, რომ მოეწესრიგა წინ აქცია, რომელიც ჩატარდა მარნეულის კულტურის ცენტრის წინ. სასახადო ამბავმა, რომ მარნეულის როგორც მარნეულის ნაციონალური მოძრაობის ლიდერი და თავმჯდომარე სასახადო მიჩნევით ამ აქციას და არც ერთი ჩვენი აქტივისტი ამ აქციაში მონაწილეობას არ ღებულობდა. ამას ვამბობ სული პასუხისმგებლობით. ალბათ აქვს ბატონ თამას არგუმენტი რის საფუძველზეც განაცხადა რომ შესაძლოა. ამ შემთხვევაში მე ახლა ბატონ თამასთან და ბატონ პაატასთანაც და იმ გუნდთანაც რომელსაც ცდობა გამოუცხადეთ, ჩვენ საკმაოდ აქტიურად და ინტენსიურად თამაშობთ. ამიტომ ლოგიკურად ჩვენ არ გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია თქვა რაღაც გაუგებრობა იყოს და რაღაც უნდობლობა არსებობს ჩვენ შორის, ჩვენ შეგვიძლია საკრებულოზე დავაყენოთ თქვა ეს საკითხი და არა ასე ქუჩის აქციებს რაღაც ირიბიგზებით ირიგზებს მიმართოთ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს ერთგვარი ხერხი ხომ არ არის იმისა, რომ ზოგადად შეიქმნა სიტუაცია, რომ მარნეულში არის არასტაბილური სიტუაცია, იქ ტელევიზიები, მას მედიის საშუალებები აშუქებენ საკრებულოში, იმდენად არ გააშუქებენ ამ პრობლემას. რა არის ახლა ესეთ სიტუაცია, ზოგადად რაღაც ეს ასე ვთქვათ, დაფილტრის პროცესი მიმდინარეობს მარნეულში, ზოგადად საქართველოში და მე დარწმუნებულიც ვიყავი, რომ ამ აქციის რაღაცა ფორმით ეს ნაციონალური მოძრაობასაც შეეხებოდა და არც ამაში არ ხედავ უბადურებას. უბრალოდ ჩვენ ერთად საუბრებს ერთმანეთთან, ამას გავარკვევთ, არც ეგ არ იქნება. მე მგონი დაუგებრობის საგანი არ იქნება ჩვენ შორის. რაც შეეხება თქვა ტერიტორიული ერთეულის უნებულების აი საქართველოს პოლიტიკასთან დაკავშირებით, ნუ ჩემი როგორც რიგითი მარგალიტი თქვენ რომ თქვენი დავალებით ხდებოდა მოსახლეობის აღწერა ერთიანი ნაციონალური, ანუ ბატონ თამას არ დაუდანაშაულები არავინ, მან ერთგვარი ეჭვი გამოთქვა, რომ ან პირადი სამსახურებრივი გადაცდომა ჰქონდათ, ან ვიღაც დავალებას ასრულებდნენ. ანუ თქვენ როგორც პარტია, ერთ-ერთი ლიდერი გზანდებით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, უარყოფთ რომ თქვენ დავალებებს ასრულებდა, იმიტომ რომ მარტო თამაზისგან ეს არ ბატონ თამაზისგან ეს არ მომისმენია. ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ სოფლის რწმუნებულები გამოყენებული არიან საარჩევნო ხმებისთვის და მარნეული არის ერთგვარი ბეღელი ამ მართველი პარტიის სასარგებლოდ ხმების შეგროვების და მონაწილეობენ რწმუნებულები ამ პროცესებში აქტიურად. ზოგადად ახლა საქართველოს საარჩევნო რეალობა და კულტურა ესეთი არის, ნუ ბოლო გამოცდილება, ნუ აი მედია კიდე სხვა ეტაპებზე გადავალ და მივალთ იმ დონემდე, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება თქვა, ან თქვა საჯარო სამსახური არ იქნება პოლიტიზირებული, მაგრამ რეალობა იყო ესეთი, რომ თქვა პირდაპირ თუ ირიბა წმუნებულები იყვნენ პოლიტიკურ სიტუაციებში ჩართულები და რაღაც პოლიტიკურ დათვას ატარებდნენ ისინი. თუმცა მე არ ცალსახად ვამბობ და დარწმუნებით ვამბობ, რომ რაიმე აი ამ 1 ოქტომბრის შემდეგ ჩვენ არანაირი დავალებები მათთვის არ მიგვიცია და 1 ოქტომბრის შემდეგ ხო, ანუ ამ ხალხის განთავისუფლება მოხდა 1 ოქტომბრის შემდეგ და ეს ტალღა ახლა მე ამაში არც ამაში არ ხედავ უბედურებას. სამსახურებრივი გადაცდომები გაუხსენე. კი, მაგრამ ეს რა არის ახლა, ჩვენ რაც ახლა აქცენებული იყო თქვა სოფლის პროექტები, ხნათესვა თქვა სოციალური პროექტები, რაღაც სილეტის დარიგება იყო, ხომ ქვის დარიგება იყო. ანუ ეს არ არის ახალი სიახლე, რაც დღეს ხდება თქვა და საკმაო წარმატებით ვახორციელებდით გასულში ჩვენ. 1 ოქტომბრამდე რა ხდებოდა რწმუნებულებთან და ანუ თქვენ ახსენეთ, რომ 1 ოქტომბრის მერე არაფერი არ ყოფილა მსგავსი. ანუ მათთან არ 1 ოქტომბრამდე იყო რაღაც რომელიმე პარტიის სასარგებლოდ იქცეოდნენ რწმუნებულები? არა, ნუ მე ვამბობ, რომ ზოგადად ირიბად იყვნენ ჩართულები ამ პროცესში და ახლა აგიტატორები და კოოდები. თქვენ როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, ხომ არ გეშინიათ, რომ შესაძლოა ქართულმა ოცნებამაც გამოიყენოს რწმუნებულები იმ ირიბად იქნება თუ პირდაპირ მსგავსი პროცესებისთვის, რაც ვთქვათ ახლა ახსენეთ, თქვენ შესაძლოა ხომ არ არის საშიშოება კლავ იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რომ ეს ადამიანები ისევ ის ადამიანები არიან და ისე იმ რეალობაში ცხოვრობთ, 6 თვე გავიდა ჯერჯერობით და რა თქმა უნდა მივესალმებოდი და სასურველი იქნებოდა, რომ არ ყოფილიყოს თქვა მათი გამოყენება პოლიტიკური მიზნებით, მაგრამ თეორიაში მოსალოდნელია და შესაძლებელია, რომ ეგრეც იყოს. ჩვენ გააკონტროლებთ ამას? ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ვიყოთ აი ტრანსფორმაცია. მოწოდ ის ფუნებლები, ვინ ჩერჩეულები არიან, ახალი ფუნებლები თუ იცნობთ მათ როგორც საკრებულოს წევრი? მე სიმართლე ვთქვა, პირად არ ვიცნობ, ნუ ფიზიკურად ვიცნობ ადამიანებს და სამსახურებრივი შეხება ჯერჯერობით არ მქონია მათთან. ჩვენ უშუალოდ ახლა ჩვენი მოვალეობისთან შუალო კონტაქტი არის, ეს არის გამგებელი, გამგებლის მოადგილეები და სამსახურის პროცესები. თუმცა პროცესი ალბათ გავიცნოთ და შევხედოთ ახლა ჩვენ გამგებელს ხენ გამოუცხადეთ ნდობა. აა ასრულებს, ანუ როგორ მოგწონთ ახლა
ამართლებს თქვენს იმედებს? რა არის ახლა ჯერჯერობით გუშინარს ვფიქრო, ჯერ ადაპტაციის პერიოდი არის. ბატონ ათამაზიმას თქვა რომ გამოსასწრებელი ვადა ასე ვთქვა რა. Ну, амет ам гадмосахედან მე მგონი რა. მეტი ეპატიება. ხო, მეტი ეპატიება და რაღაც ისეთი განსაკუთრებული რაღაც ისეთი შეცდომები არ შეიძლება იყოს და მე ვიტყოდი რომ კეთილგანწყობა არის ორივე მხრიდან. მაგალითად, ორი დღის წინ ერთად ვიყავით წასულები და საკმაოდ ვიტყოდი რომ ერთ-ერთი მეამაყება და თქვი რომ გავხსენეთ შულავერში ერთად ბაღი, საბავშვო ბაღი, ანუ ეს კარგი სოციალური პროექტია და ერთობლივად, ანუ ჩვენ მაქსიმალურად ვთქვით რომ საქმე იყოს პირველი პლანზე წამოწეული და არა პოლიტიკური შეხედულებები და თუნდაც ახლა დღევანდელ თქვენი მედია აშუქებს და ესწრებს საკრებულოს ხდომებსაც, გამგეობის ხდომებსაც და თქვენი რაღაცა კი არის ცხარე კამათი, არის მითუმეტეს ბიუროზე უფრო ცხარე კამათები და ისაა ეს, მაგრამ კოსტეს უსამდე ყოველთვის ვახდებ. ყოველთვის ღებულ მიდვართ იმ გადაწყვეტილებამდე და იმ დასკვნამდე, რაც სასარგებლო უნდა იყოს მარნეულებისთვის. ახლა ისიც არის რომ ბატონი ბატა აბრამიშვილი სხვა სტრუქტურაში მუშაობდა, მას გამოცდილება არ აქვს თქვა მუნიციპალიტეტის და საჯარო სამსახურის, ამ ფორმის საჯარო სამსახურის. რა თქმა უნდა, ახლა დედის მუცლიდან არავის არაფერი არ დაყოლია. პროცესში გაეცნობა, შეისწავლეს და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებული იქნება მისი მოღვაწეობა. რა იყო ის მთავარი პრიორიტეტი, რის გამოც თქვენ აირჩიეთ პატა აბრამიშვილი? რატომ გამოუცხადეთ ბატონს? იცით რა არის, მოდით ასე ვთქვათ, რომ ეს იყო ძირითადად დამპირობებული იმით, რომ პაატა აბრამიშვილი ითვლებოდა ქართული ოცნების ლიდერი მარნეულში, ბატონი თამაზი იყო, თუმცა გამოიკვეთა მისი პოზიცია და მისი კანდიდატურა უფრო. ბატონი თამაზმა როგორც ვთქვი არ დააყენა. არ დააყენა და ჩვენ როგორც ასეთი რეალობას არ შეიმტალღას არ შევეწინააღმდეგეთ, მივიღეთ ის პიროვნება, ვისაც ნდობა გამოუცხადა თვითონ ქართულმა ოცნებამ და თავისთავად ჩვენც მას გამოუცხადეთ ნდობა. თუმცა ჯერ მაგრამ ის არ გიფიქრიეთ მოსახლეობისთვის, ანუ მე ამ შემთხვევაში ბატონ პაატას პიროვნულად და არც პროფესიონალ არ ვეხები, უბრალოდ თქვენ ამ შემთხვევაში გადაწყვეტილებას რომ იღებთ, იმას ფიქრობთ ქართულმა ოცნებამ ვის გამოუცხადა ნდობა, იმიტომ რომ მოსახლეობის უმრავლესობა მათ დაუჭირა მხარი, თუ მაინც გაითვალისწინეთ ადგილობრივი მოსახლეობის აზრი, რას ფიქრობდნენ? არ გიკითხავთ ხალხისთვის, ან როგორ შეიძლება? მოდით ასე ვთქვათ, რა მე ცალსახად ვიტყვი, ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებული და რა ვთქვათ, რამე რაციონალურობაზე დაყარეთ. და ჩათვალეთ, რომ მოსახლეობის მისაღები იქნებოდა, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას მისცა მოსახლეობის უმრავლესობამ. ჩვენ იქიდან რომ გამოვიდეთ, ვთქვათ, მარნეულის ქართულ ოცნებას არ გამომარჯვია. გამოიმარჯვა ეთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ, მაგრამ ეს იყო ზოგადი ტალღა ქვეყნის მასშტაბით. ქვეყნის მასშტაბით და ლოგიკურად რომ ვიმჯეროთ იმ ძალას, რომელმაც მოსახლეობის უმრავლესობამ გამოუცხადა ნდობა, ისიც მისაღები იქნება, ისეთი პისპირონება იქნებოდა მისაღები მოსახლეობისთვის და ამ ლოგიკიდან გამომდინარე და თუმცა მე ვისურვებდი რომ ისო ყოფილიყოს, რომ შესაძაც მივიდეთ იმ განვითარების იმ დონეზე, რომ კონკურსის წესით ზუსტად რაციონალობიდან გამომდინარე, პროფესიონალიზმიდან გამომდინარე და იმის მიხედვით, რაღაც კრიტერიუმების მიხედვით ყოფილი იქნეს შერჩეული. და ბატონა გიორგი, ბოლო შეკითხვა მექნება თქვენთან. ბატონმა თამაზმა ბევრი პრიორიტეტი ჩამოთვალა, სასმელი წყალი და სხვა სოფლის პროექტები, რასაც თქვენი გუნდის წარმომადგენელი როცა იყო გამგეობის სათავეში, ისინიც მსგავს. ეხა ხედავთ რამე განსხვავებას პროცესების მიმდინარეობისას ამ პრიორიტეტებთან დაკავშირებით? უბრალოდ შეიძლება თქვა, რომ უბრალოდ შენელებულია ტემპი და ესეც გასაგები არის, რომ არჩენ ჩვენ ამ დროს უკვე პროექტები გამოცხადებული ქონდა, უკვე ამ დროს მიმდინარეობდა უკვე გასაგები მუშაობა. დიახ, მაგრამ ნუ გასაგები მიზეზების გამო არჩენები იყო იქ რაღაც პროცესების შენელდა, თუმცა და იცით რა არის, მარნეულში იმდენად ერთგვაროვანი პრობლემები დგას. ყველა გამგებლისთვის ის იგივე ერთი და იგივე პრობლემა დადგება. ყველა ხელისუფლების რომელიც ვარ, სანამ ეს ძირითადი წყლის, გზის და თქვა გაზის პრობლემა არ გადაიჭრება და შეიძლება შემდეგ უკვე ვიქნოთ. თუმცა მე ბატონ თამაზის ეხლა თავის გამოცდილებაზე ისაუბრა და ჩვენ 6 წელია უკვე მართავთ მარნეულის მუნიციპალიტეტს და თუ თანხშესაბამისი დაფინანსება არ მოვიდა, ჩვენ უახლოეს თქვა 2-3 წელიწადში რადიკალურად რაიმე თქვა სრულად პრობლემის გადაჭრას არ უნდა ველოდოთ. კი ბატონო. ნუ ნახოთ. არის კიდევ ერთი აუცილებელი პირობა თვითმართველობის კანონში, როცა გამგეობა უნდა ჩააბაროს ანგარიში საკრებულოს წევრებს და ერთგვარი თანამშრომლობა უნდა იყოს საკრებულოსა და გამგეობას შორის. თუ ახერხებთ დღეს თანამშრომლობას, თუ გაბარებთ გამგეობა ანგარიშს, ან ხომ არ ისურვებთ, რომ უკეთესი ყოფილიყოს თქვენ შორის თანამშრომლობა?